საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი საქართველოში სამუშაო ვიზიტად მყოფ ამერიკელი სენატორების დელეგაციას შეხვდა. შეხვედრაზე განიხილეს საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავებისა და ეკონომიკური ურთიერთობის განვითარების საკითხები, რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო და საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება. საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა მადლობა გადაუხადა ამერიკელ სენატორებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერისთვის და ვიზიტის ფარგლებში საოკუპაციო ზოლში სტუმრობისთვის. გიორგი მარგველაშვილმა შეხვედრაზე აღნიშნა, რომ საქართველო ელოდება მეტ მხარდაჭერას და თანამშრომლობას ამერიკის შეერთებული შტატებისაგან. როგორც ჯონ მაკეინმა შეხვედრის შემდეგ განაცხადა, შეხვედრის ერთადერთი განსახილველი საკითხი სამხედრო თანამშრომლობისა და ოპერაციების მხარდაჭერა იყო. Უაბრძოდ მნიშვნელოვანი იყო ეს ვიზიტი და ეს შეხვედრა. უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავია, რომ დელეგაცია შედგება ორივე პარტიის წარმომადგენლებისაგან, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს როგორც რესპუბლიკელების, ასევე დემოკრატების მტკიცე მხარდაჭერას საქართველოსადმი. დღევანდელ დღეს, გარდა მავალ პერიოდში, როდესაც ამერიკის ახალი ადმინისტრაცია ემზადება ოფისში შესასვლელად, აი ამ დროს ასეთი ვიზიტი უაღრესად მნიშვნელოვანია. გამოვთქვით ჩვენი მადლიერება და პატივისცემა ამ ქვეყნის იმ მამაცი მოქალაქეების მიმართ, რომლებიც ავღანეთში თავისუფლებას იცავენ. კიდევ ერთხელ დავადასტუროთ ჩვენი ერთგულება საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისადმი.